თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა. ხშირად შეხვდებით სრულიად სექსისტურ გამოთქმას, ფრთხილად საჭესთან ქალია, რომელიც ვერადავერ იქნება გამართლებული, თუ ვიტყვით, რომ სწორედ ქალებმა შეცვალეს სამყარო და მათ შორის ავტოსამყარო და ის უფრო კომფორტული გახადეს ჩვენთვის. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 89. გამარჯობა. დავიწყოთ იქედან, რომ ყველაზე პოპულარული მანქანის, სოფლიო ბრენდის სახელი Mercedes-ი ქალის სახელია და ის გამომგონებელმა ბენცმა თავისი ქალიშვილის საპატივცემულოდ უწოდა. გაგიკვირდებათ და პირველი ადამიანი, ვინც ავტომობილი გაატარა, ქალი იყო. მიუხედავად იმისა, მოსწონ თუ არა მამაკაცებს ქალების მართვის სტილი, ფაქტი ერთია: ქალებმა დიდი წვლილი შეიტანეს ავტოსამყაროს განვითარებაში. ამ რადიო ბლოგში შევხვდებით ქალებს, რომელთა გარეშეც დღევანდელი ავტოსამყარო სულ სხვანაირი იქნებოდა. დავიწყოთ ბერტა ბენცით, ის კარლ ბენცის მეუღლე გახდათ. თავიდან სამუხრუჭე ხუნდები ხის იყო, რომელიც ძალიან ხშირად გუჭდებოდა. სწორედ ბერტამ გამოიგონა ტყავის მუხრუჭები, რომლის შემდეგ მაშინდელმა მსოფლიო საავტომობილო ინდუსტრიამ, როგორც იტყვიან, შვევით ამოისუნთქა. მარგარეტ უოლკოქსი ინჟინერი ქალი იყო. 1893 წელს მან გამათმობილი დააპატენტა, როცა გამოიგონა სისტემა, რომელიც ძრავის გამოყოფილი სითბოს ავტომობილის სალონში უშვებდა. მისმა გამოგონებამ დღევანდელ გამათმობელს დაუდო სათავე. მერი ანდერსონი და შარლოტ ბრიჯვუდი. საქარე მინის საწმენდების არსებობა სწორედ ამ ორ ქალბატონს უნდა ვუმადლოდეთ. მერიმ საქარე მინის საწმენდი გამოიგონა, რომელიც ავტომობილის სალონიდან მექანიკურად იმართებოდა. 1917 წელს კი შარლოტამ ეს სისტემა განავითარა. საწმენდის მართვა უკვე ელექტრონად იყო შესაძლებელი, მან თვითონ საწმენდის დიზაინიც დახვეწა. სამწუხაროდ, იმ დროს ანდერსონის და ბრიჯვუდის გამოგონებამ ყურადღება ვერ მიიპყრო. დღეს კი საგზაო საავტომობილო საქარე მინის საწმენდების გარეშე ძნელი წარმოსადგენია ცხოვრება. ავტოსამყაროში სამუხრუჭე და მოხვევის სინათლეები არ არსებობდა, სანამ მსახიობმა ფლორენს ლოურენსმა მათი საჭიროება არ დაინახა. 1913 წელს ლოურენსმა ეგრეთ წოდებული პავაროტნიკი გამოიგონა, რომელიც ელექტრო ღილაკების მეშვეობით იმართებოდა. ჯუნ მაკერროლი, მან საგზაო მონიშნები გამოიგონა. სწორედ მისი გადაწყვეტილებით მოხდა პირველად ქუჩების დახაზვა თეთრი ზოლებით. ინჟინერსა და მეცნიერ კეთრინ ბლოჯეტს უნდა ვუმადლოდეთ შუშების არსებობას, რომელიც არ ირეკლავს. ქიმიკოსმა სტეფანი უოლკერმა სინთეტიკური ბოჭკო კევლარი აღმოაჩინა. მისმა აღმოჩენამ ბევრი ადამიანის ცოცხლე გადაარჩინა. მან ტყვია გაუმტარ ქამრებს და ჯავშანს დაუდო სათავე. დღეს კევლარი საბურავებსა და მუხრუჭის ხუნდებში აქტიურად გამოიყენება. გლეიდის მერი ვესტი იყო მათემატიკოსი, რომელმაც GPS-ის სისტემა შექმნა. აი ბატონებო, რა შეუძლიათ ქალებს, მათ შორის ისეთ მძიმე მრეწველობაში, როგორიც ავტოშენებლობა. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. შევხვდებით ერთმანეთს ყოველდღე, შაბათკვირის გარდა. თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა.